30 წუთია საქართველოში. თქვენ უყურებთ იმედის დღეს. მე ნანიკო ვარ ხაზარაძე. მე ნიკოლოზ შულუპიძე გახლავართ. მე კი თორნიკე ვარ კვერენჩხილაძე. დღეს თქვენ იმედის დღეში ნახავთ. ძიძა, რომელიც 6 თვის ტყუპებს წემდა. რა კრიტერიუმებით არჩევენ გადიას მშობლები? ისავიყვანე ბოლო ძიძად, რომელთანაც ბავშვი მივიდა და ვისანაც თამაში დაიწყო. და რა თვისებები უნდა ჰქონდეს ადამიანს, რომ ჩვენი შვილის აღზრდა ვანდოთ? პრაქტიკული რეკომენდაციები რუბრიკაში წესები მშობლებისთვის. ზაფხული და ნაწლავური ინფექციები. როგორ ავიცილოთ თავიდან, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება და რა სიმპტომები ახასიათებს დაავადებებს? ექიმის რეკომენდაციები იმედის დღეში. ეს იყო ჩვენი გადაცემის მთავარი თემები დღევანდელი იმედის დღეში თქვენ ასევე ნახავთ. მსახიობ ნათელა მაჭავარიანს 6 ივლისს საიუბილეო თარიღი უსრულდება მოზარდ მაყურებელთა თეატრის მსახიობი, რომელიც საზოგადოებისთვის ძლიერი ქალის სიმბოლოდ იქცა. ნათელა მაჭავარიანის პორტრეტი იმედის დღეში. კიბოსგან განკურნების სფეროში უახლესი და ეფექტური მეთოდები, მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე შედეგიანი რადიოთერაპიაა. ასევე იმედის დღეში დღის რეცეპტი ბურგერი სოსისით. მოგეხსენებათ მშობლისთვის და განსაკუთრებით ბავშვისთვის სოციალურად მნიშვნელოვანი გახლავთ, როგორ ძიძას შეურჩევთ. მათ ამაზე ყველაზე ნერვიულობთ, ჯელობთ, კამათობთ, სოციალურ ქსელებში ვაგრძელებთ განცხადებას, აი ამ თემაზე ვაგრძელებთ საუბარს. როგორი უნდა იყოს ძიძა, რა განათლება უნდა ჰქონდეს, რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს, აქვს თუ არა ასაკს მნიშვნელობა, ძიძის ასაკს. პრინციპში ალბათ ყველა მშობელი, ვისაც დაუდგა ცხოვრებაში ეტაპი, რომ ძიძა შეარჩიოს თავის ბავშვისთვის, ეს ცალკე თავსატეხია დამეთანხმებით, ძალიან რთულია შეარჩიო ძიძა. ვის უნდა ენდო, რეკომენდაციები არის თუ არა სათანადო, თუ მხოლოდ შენ ინტუიციას უნდა მიიღო. მოკლედ, ბევრი კითხვა ისმის მაშინ, როდესაც ბავშვი უნდა გადააბაროს სხვა ადამიანს. სწორედ ძიძების თემაზე იმუშავა ჩვენმა კოლეგა თიკა წერეთელმა, რომელიც ახლა შემოგვერთება. თიკა, მოგესალმები. მოგესალმებით. დღეს ჩვენ ნამდვილად ვისაუბრებთ იმაზე, თუ რა კრიტერიუმებით უნდა შევარჩიოთ გადია ჩვენი შვილისთვის და ასევე რეკომენდაციებს მივცემთ ძიძებს, რადგან ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რთულია სხვის ოჯახში შესვლა, უცხო ოჯახში შესვლა, სხვის შვილზე პასუხისმგებლობის აღება. თუმცა მეორეს მხრივ მშობლებისთვისაც არანაკლებ რთულია, იმიტომ რომ ჩვენ ძიძებს ვაბარებთ ჩვენთვის ყველაზე ძვირფას ადამიანებს, ჩვენ შვილებს. ამიტომ ძალიან ბევრი ფაქტორია გასათვალისწინებელი. ხშირად გამიგია, რომ მშობლები ამბობენ, რომ ძიძაში გაგვიმართლა და ისინი ძალიან ბედნიერები არიან. ეს მართლაც დიდი ბედნიერება, იმიტომ რომ ძიძა როდესაც ოჯახში შემოდის, მართლა ოჯახის წევრებით ხდება ხოლმე. თუმცა ყოველთვის ასე არ არის და ერთი კვირის წინ თბილისში მოხდა და დააკავეს ქალბატონი ძიძა ბავშვების ცემისთვის 6 თვის ტყუპები ცემა მან. თქვენ ახლა კადრში ხედავთ, როგორ ცემს ძიძა ბავშვებს, ამ უმძიმეს კადრებს, ბავშვების იდენტიფიცირება ფაქტია არ ხდება, მაგრამ აქ მაინც ჩანს, როგორ ცემს ძიძა ბავშვებს. ის ახლა წინასწარი პატიმრობა აქვს მისჯილი და დაახლოებით 2 წლიანი პატიმრობა ემუქრება. ეს ამბავი გადაწყდება უკვე აგვისტოში, თუმცა მართლა ძალიან მძიმეა. და ეს არ არის მხოლოდ საქართველოს შედეგი, ეს მთელს მსოფლიოში ხდება სამწუხაროდ და ამიტომ ერთადერთი რაც მშობლებს დარჩენიათ არის ის, რომ გარდა იმისა, რომ თავიდანვე ენდობიან ადამიანს და სახლში შემოიყვანენ, უნდა ენდონ, მაგრამ ამავდროულად უნდა აკონტროლონ, რადგანაც როდესაც ამ მშობლებს ეჭვი შეეპარათ და ვიდეო კამერა, სათვალთვალო კამერა დააყენეს, პირველივე დღეს აღმოჩნდა და დაიჭირეს ამ ფაქტზე ძიძა, რომ აღმოჩნდა ბავშვებს ცემდა. მე ახლა მინდა მოკლედ ჩამონათვალი გაგაცნოთ, როგორი უნდა იყოს ძიძა. სისუფთავის მოყვარული, მოსიყვარულე, მეგობრული, ფრთხილი, ყურადღებიანი, მოწესრიგებული, ბავშვებს უნდა უყვარდეს, ორგანიზებული უნდა იყოს, ფსიქიკურად გაწონასწორებული და ჯანმრთელი. ბოლო პერიოდში სხვათა შორის ხშირად ამბობენ, რომ ჯანმრთელობის ცნობა უნდა მოთხოვოთ ძიძას, იმიტომ რომ მას შეიძლება ჰქონდეს ისეთი გადამდები დაავადებები, რომლებიც საშიში აღმოჩნდება ბავშვისთვის. თუმცა ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც არის, თუ როგორი ძიძა სურთ ბავშვებს, როგორი უყვართ მათ. კრეატიული უნდა იყოს, კეთილი, განათლებული, იმიტომ რომ მათ ძალიან ბევრი შეკითხვა აქვს და ამ შეკითხვებზე პასუხი ჭირდებათ. კრეატიულობაში ისიც იგულისხმება, რომ შესაბამის პასუხებს გასცემს ძიძა, კონტაქტური უნდა იყოს, იმიტომ რომ ბავშვებს მუდმივად კონტაქტი და მეგობრობა ჭირდებათ, მეგობრულიც, სანდო, ენერგიული, მხიარული, მოკლედ, აი ეს არის ის ჩამონათვალი, როგორიც ჭირდებათ ბავშვებს ძიძა და ჩემთვის მაინც ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ეს არის, იმიტომ რომ ბავშვებმა უკეთ იციან ხოლმე რა სურთ, მოგესალმებით. თქვენ თუ გყოლიათ ძიძები? მე კი.
და როგორ შეარჩიე ნიკოლოზ რა პრინციპით მე როგორ შევარჩევდი ჩემ ძიძას? შენი ძიძა, შენ თვითონ ძიძამაც გაგზარდა. კი ბატონო. აი როგორი იყო შენი ძიძა შენთვის? ერთხელ მახსოვს მამეცადინებდა სისხლს მიშრობდა და უთხარი ნეტა ძველი დრო იყოს გულისხმენ რომ მე თავადი ვიქნებოდი და შენ და ისე გამიბრაზდა რომ მე დამზაჯე ძალიან. არაჩვეულებრივი ქალბატონი იყო, უბრალოდ მე არ მომწონდა როცა მთხოვდა რომ ბევრი მემეცადინა. თუმცა ისეთი კრეატიული იყო და ის სანამ მარჯანიშვილის მოედნიდან სკოლამდე მივიდოდი ხოლმე ყველა ხესთან მაშინ ჭადრები იყო და გრილო და აღმაშენების გაბზირზე ყველა ხესთან უნდა რომელიმე ლექსი მეთქვა და აი რამდენი ხეც იყო ყველა ხესთან აღმზრდელი ყოლია საოცნებო აღმზრდელი და ისე რაც შეხება ბავშვებთან დაკავშირებით თქვენ შვილებთან დაკავშირებით თუ გაქვთ ძიძების გამოცდილება მე არა არც მე არა მაქვს უბრალოდ იმისა რომ ერთი 30-მდე ქალბატონი მოვიდა ჩემთან სახში გასაუბრებაზე რომ ვიმშობიარე რატომღაც გადავწყვიტე რომ ეს ქალბატონები არიან ძალიან კარგები ცხადია გაწონასწორებული კეთილები უყვართ ბავშვები მაგრამ ეს ტვირთი და პასუხისგებლობა მაინც ვარჩიე რომ ჩემს თავზე ამეღო და მე გავზარდე ჩემი შვილი თავიდან ბოლომდე ეს ალბათ ძალიან დიდი ბედნიერებაა ბავშვისთვის არ გაგიჭირდა ნანიკო არ გამიჭირდა როდესაც გაქვს სურვილი და ზუსტად ჩამოყალიბებული ხარ ამაში არაფერი არ გიჭირს მე ვფიქრობ რომ არაფერი შეუსრულებელი ამაში არ არსებობს ნიკოლოზ შენ შემთხვევაში როგორ შეარჩიეთ ძიძა როგორ შევარჩიეთ ჩვენ ძალიან საინტერესო ისტორია გქონდა როდესაც ვეძებდით მე აღმოვაჩინეთ რომ ქალბატონი რომელსაც ვიცნობდით სულ და თქვენი მეზობელიც არის თან და ყველაზე საინტერესო ის არის რომ ადამიანი რომელსაც ენდობი ბოლომდე გიმართლებს და მე მიდიხარ ისე სამსახურში და ყველგან რომ არ ნერვიულობ იმაზე რომ შენ სულს რაიმე დაევა ეს რა ყველაზე მნიშვნელოვანი ნდობა უნდა არსებობდეს თორე რაც არ უნდა კამერა დაამონტაჟო და რაც უნდა იყოს თუ უნდა რომ რაღაცა ქნას იმას ყოველთვის თუმცა ენდე მაინც შეამოწმე არსებობს ეს ოქროს წესი ეს არის მე მგონი მაინც ყველას გვჭირდება ჩვენ ადამიანები ვართ და გვჭირდება მაინც შემოწმება მე ხა მინდა სტუდიაში სტუმრად მოვიწიო ანა კოშაძე ორი შვილის არაჩვეულებრივი დედა რომელიც თვითონ თავის გამოცდილებას გაგვიზიარებს როგორც ვიცი ძიძებთან დაკავშირებით ესეთი მრავალფეროვანი გამოცდილება აქვს რამდენიმე ძიძა ყავდა მასთან პირველ რიგში ვიტყვი რომ ყავს არაჩვეულებრივად კარგი შვილები რომელზეც მე პირადად გიშტები საოცარი შვილები ყავს იგი მეთქვა რამდენიმე ძიძა უკვე ნიშნავს იმას რომ რაღაც პრობლემებთან იყო დაკავშირებული ძიძის ინსტიტუტის შემოსვლა თქვენს სახლში ეს არისო ესეთი რთული და მძიმე პრობლემები რაც გადაცემაში შეხა კადრები ვერც ნახე ეს კადრები თუმცა იყო პირველი ძიძა რომელიც ძალიან მიყვარს დღემდე ჩვენი რუსკა წავიდა გარკვეული პირადი მიზეზების გამო 2 წელი იყო ჩვენთან ერთად 2 წელიწად ნახევარი და მაშინ ძალიან თბილად იხსენებს მასისთვის არ იყო სტრესი ესა ალბათ იყო თუმცა არ გამოუხატავს ესე და რა საკიდან ყავდა ძიძა ნუ პირველ რახლის იყო სულ პატარა იყო თუმცა მაშინ მე არ მუშაობდი და პარალელურად დახმარებოდა ხო ესე თქვა მე შემდეგი ძიძა იყო ძალიან კარგი ქალბატონი თუმცა აღმოვაჩინეთ გასაუბრებაზე ვერ მივხვდი რომ ცოტა მეტყველების პრობლემა იყო და ნუ გააჩნია ვისთვის რა არის პრიორიტეტული როდესაც მაშომაც უკვე აურია ნელ-ნელა მივხვდი რომ არ გამოგვადგებოდა ეს უკვე მაშინ ალბათ კარგია ხო კილოკავით საუბრობდა თუ პრობლემა ქონდა ზოგადად მეტყველებასთან კილოკავით ძალიან კარგია საერთოდ კარგი რაღაცეები თქვი ახლა როგორი უნდა იყოს ძიძა მაგრამ ერთ დავამატებ რომ გაჩნია რამდენს ვუხდით ხო ეგეც არის იმიტომ რომ მართლა მინიმალური განსხვავებაზე ძალიან დიდი შრომა და რთული ესეთი ძალიან ბევრი მოსთხოვა გაჩნია ალბათ მშობლისთვის რა არის პრიორიტეტული ჩემთვის მნიშვნელოვანი ხო მნიშვნელოვანი იყო რომ ბავშვთან ქონოდა ურთიერთობა ესაუბრა მასთან წაეკითხა და გაესეირნებინა მეორე ძიძა რომელიც მეორეს ვეწახი ბოლო ჩვენ ნანიკო რომელიც 5 წელი იყო ჩვენთან ერთად ძალიან უყვარდა სეირნობა ტყეში დაბოდიალობდნენ ნუ ახლოს გვაქვს თან ტყე და ძალიან ვაფასებდი ამას ანუ ჩემთვის არ იყო მნიშვნელოვანი ვთქვათ სახლს რა მდგომარეობაში თავარი ბავშვი მაგრამ რა გზით იპოვე ნანიკო რომელიც 5 წელი შენთან დარჩა რეკომენდაციით კი არასდროს სააგენტოთი არ მისარგებლია თუმცა მაქვს გამოცდილება
ჩემს გვერდით, ჩემი მეგობარია, რომელსაც ძალიან კარგი ძიძა ყავს. სქესს აქვს მნიშვნელობა, ძიძა იქნება ქალი თუ კაცი? ცირა არ დამდგარა ეგ საკითხი. იმიტომ რომ პირდაპირ ქალზე არც არიან მე მგონი კანდიდატები. ოპერები არიან, როგორც არა საქართველოში. ჩემამდე არ მოსულა. ახლა რო ვფიქრობ, არ ჩამქოლონ მე, მაგრამ ნათესავით ეს უნდა მოუყვე ამცილებლად. ჩვენი ნათესავი გვირეკავს, რომ თუ შეიძლება სესილიას დაბანოში მივიღებ მონაწილეობასო და აბა გავგაბეთ ბავში და ფოტოებს იღებს. რადგან ამათადა ძიძათო მივდივარ ქვეყანაში და ფოტოები უნდა გადავახსნა. ჩვენ ყავდა სწორად არაჩვეულებრივი ბიჭი, რომელსაც აქვს ეს გამოცდილება. კი, ყავს ჩვენ ქართული არაჩვეულებრივი ოპერი, რომელსაც თავისუფლად შეუძლიათ რომ თქვენ სახლში მოვიდეს და თქვენ ბავშვს მოუაროს. ეს ტები აქაც არიან უკვე გაჩნდნენ. რატომაც ანა, ორ ბავშვთან ერთი ძიძა იყო შენთან? თუ როგორ ხდებოდა ერთი ძიძას უჭერს ხოლმე? კი, ერთი ძიძა იყო, მაშო უკვე ბაღში დადიოდა და ნუ როცა ისე ხდებოდა რომ თქვა თავად იყო და სახლში იყო, რაღაცნაირად ვეხმარებოდით. ანუ ჩართული იყო ჩემი დედამთილი, ჩემი მამი და დედაც მთელი ოჯახი. ხო, შენ ისეთი დედამთილი ყავს არაჩვეულებრივი. ჩემი შორენა. ხო და ამ ხრივ მარტივია მაინც რა მეც ახლა უკვე აღარ მუშაობს სრულ განაკვეთზე და მე ვარ. შენი ძირითადი მოთხოვნა როცა ძიძას არჩევდი, აი რა იყო გასაუბრებაზე რო იფარებდი? ან რაც თქვი ალბათ ის რომ რამდენად უყვარდა ბავშვები აუცილებლად გრძნობა. მაგრამ ანა ეს ერთ გასაუბრებაზე შესაძლებელია გაიგო და არა შეუძლებელია, ამიტომ გასაუბრება მგონია რომ ფორმალურია და მე უკვე ხო. იმიტომ რომ ერთგან ამოვიკითხა რომ დავუშვათ უნდა კითხოთ ძიძას ესეთი რაღაცები მაგალითად როგორ მოიქცევა კრიტიკულ სიტუაციაში როცა ბავშვს ციცხვი აუწევს ასეთ დროს რასიზმს. თქვა ესე არ ვუდგებოდი. თუმცა მაინც სიცხის შემთხვევაში ალბათ ყოფობის შემთხვევაში როგორც წესი მარტო არ უხდებოდა მას ამ სირთულესთან გამკლავება და ვეხმარებოდით ჩვენ. უნდა აღნიშნო აუცილებლად ლაშა ბუღაძეს აქვს ერთი ძალიან საინტერესო მოთხრობა ზურაგეწაძემ დადგა კიდევაც თუმანიშვილის თეატრში ძიძა როდესაც მოდის ბავშვთან და აშკარად გზნობ რომ ეს ძიძა რაღაცა უბედურებას დამართებს ხერხს ამოიღებს და ნაჯახით დავჯახო მაგრამ მშობლები იმდენად გართულები არიან სამწუხაროდ სოციალური პრობლემებით რომ ოღონდ დაიტოვოს და კი ბატონო და ეს რაღაცა გროტესკულია მაგრამ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა მიიღებს. ჩვენთან სტუდიაში სტუმრად იმყოფება კამარას ფსიქოლოგი სალომე ფანჯიკიძე და მე ვთხოვ მას მოვიდეს რომ უკეთესად დაგვაკვალიანოს როგორ უნდა შევარჩიოთ ძიძა, რაზე გავამახვილოთ ყურადღება, რა არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ შეიძლება ჩვენ ისეთ ნიუანსებზე ვამახვილებთ ყურადღებას, რომელიც სულაც არ არის მნიშვნელოვანი და აღმოჩნდეს რომ სხვა რამე უფრო. გამარჯობა სალომე. მშობლებს რა გვავიწყდება ძიძებთან მიმართებით, რას არ ვაქცევთ ყურადღებას? მშობლებს ალბათ ის რომ პირველ რიგში ალბათ ყურადღება გვავიწყდება ხშირად რომ გამოვიჩინოთ იმის მიმართ თუ ჩვენი შვილები მთელი დღე ვისთან ატარებენ ანუ კონტროლი ხო ბრუნდებით ისე და ისე კონტროლს. კარგად აღნიშნა რომ ეს პირდაპირ ერთი გასაუბრებით ძალიან რთულია ადამიანი გავიგოთ და ვთქვათ რომ ნამდვილად უსაფრთხოა ჩვენი შვილი მას დაუტოვოთ ხო და რა თქმა უნდა დამატებითი კონტროლი აუცილებელია ადამიანზე. ნებისმიერ საქმეში არის აუცილებელი რომ კონტროლი გქონდეს და განსაკუთრებით რა თქმა უნდა ჩვენ შვილებზე. ეხლა მთავარი რაც მე აუცილებლად მინდა რომ ვთქვა რადგან შევეხეთ ამ თემას არის ესეთი რაღაცა რომ და რადგან მე ფსიქოლოგი ვარ და ალბათ მოლოდინიც არის ესეთი რომ ვისაუბრო თქვა ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე და რამდენად სხვადასხვა დაავადებების დროს შესაძლებელია რომ ადამიანმა იძიძოს და ამ თქვა ამ საქმით დაკავდეს, მაგრამ მინდა ვთქვა ესეთი რაღაცა რომ ნებისმიერი ფსიქიკური ჯანმრთელობა ან პრობლემა შეიძლება ისევე იყოს საფრთხის შემცველი ან უსაფრთხო, როგორც ნებისმიერი ჯანმრთელი ადამიანი. ეს ჩანს ერთი შეხედვით გასაუბრებაზე, როცა მშობელი ელაპარაკება ძიძას. შეიძლება ეს არ გამოჩნდეს, რა თქმა უნდა, და ამიტომ ვიცახ, რომ აუცილებელია რაღაცა კონტროლის დაწესება, იმიტომ რომ ნახეთ როგორი რაღაცა რომ ბავშვთა დაცვის ორგანიზაციები, რომლებიც კვლევებს ატარებენ ჩვენს ქვეყანაში, ყოველ წელს დებენ ერთი და იგივე კვლევას, რომ ჩვენს ქვეყანაში კულტურულად აბსოლუტურად გამართლებულია ბავშვზე ფიზიკური
ძალადობის რაღაც კატოლიკური ფორმები, ხო? და ბავშვებისთვის სკოლაში თუნდაც ახლა მასწავლებელმა მე მოკაჩაყური აუწია, სახეში გაარტყა, რა მოხდა მე რა ის ბავშვებისთვის რომ ეს არის ნორმა. ხო. და აქედან გამომდინარე შეიძლება აბსოლუტურად ფსიქიკური ჯანმრთელი ადამიანი ყავდეს ძიძად, მაგრამ მისთვის ეს ნორმა იყოს ესეთი ქცევა და არ ჩათვალოს რომ რამეს აშავებს, როდესაც თქვენ შვილს ასე ზის. ხო, რა უნდა ვქნათ? ნიშნები თუ არსებობს, როგორ შეიძლება მოვიცნოთ? აი რა უნდა ქნათ მაგ დროს არის ბავშვებზე დაკვირვება, სუსტად რომ გავარკვიოთ არის თუ არა ბავშვი მსხვერპლი რაიმე ტიპის ძალადობის. პირველ რიგში აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ რომ თუ ის არის, ვთქვათ, მძიმე ფიზიკური ძალადობის სხვა, ანუ ხშირად ცემენ მასზე შეიძლება რაღაცა საგნებით, იცოდეთ რომ სხეულზე ეს ვთქვათ დალურჯებები და ასე შემდეგ უნდა იყოს ისეთ ადგილებში, სადაც წაქცევისგან ძალიან დაბალი შანსია რომ ესეთი დალურჯებები მუხლი იდაყვი, ეს ადგილები გამოიცხება. ხო, არის ისეთი ადგილები, რომელიც ხშირად ბავშვებს ვთქვათ იმაშავეთ, იმ ბავშვებს ვინც დადიან ასე ვთქვათ. მაგალითად თუ ეს არის ზურგი, რაღაცა კისრის არე, ასე შემდეგ რაღაცა მხრები, აი ვთქვათ აი ეს ადგილები, არის ის არეები, სადაც ძალიან ძნელია რომ ბავშვმა დაიზიანოს და სერიოზული შალურჯება მიიღოს. ხო, აქედან გამომდინარე ეს არის პირველი ნიშანი, ვთქვათ ფიზიკური ძალადობის. თუ ფიზიკურად არ ძალადობს და ფსიქოლოგიურად ძალადობს. ან წავლებს ასმევს, რასაც ბევრი ძიძა შვება მოსადუნებელს. კი, მასე შვება ბევრი. პირველ რიგში ალბათ ბავშვების ემოციას უნდა დაუკვირდეთ, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ სახლიდან გავდივართ და თუ მათ აქვთ ასე ვთქვათ პანიკაში ვარდებიან, ტირიან ძალიან ბევრს, გვეკაჩებიან რომ არ წავიდეთ, ან ჩვენ რო ვართ აბსოლუტურად არ ეკარებიან ძიძას, აი საერთოდ არ ეკარებიან. ხო, აქვს რაღაც აგრესიაც კი შეიძლება მივიდნენ დაარტყან ის ბავშვები განსაკუთრებით ვინც ვერ ლაპარაკობს ჯერ. მივიდნენ და დაარტყან თქვენი თანდასწრებით ძიძას, ან ასე შემდეგ სავარაუდოა, მაგრამ რა თქმა უნდა ამასაც ესეთი 100%-იანი ვიტყვით, მაგრამ სავარაუდოა, რომ ამ ბავშვს რაღაცა დისკომფორტი აქვს, მინიმუმ. დისკომფორტი აქვს ამ ძიძასთან. და ძიძის დანახვაც არ უხარია ალბათ ბავშვს. ძიძის დანახვაც არ ჩვენთან სტუდიაში სტუმრად იმყოფება ერთ-ერთი სააგენტოს, ძიძების სააგენტოს ხელმძღვანელი ლელა გელაძე. მე მინდა ახლა ქალბატონ ლელას ვთხოვო და გავარკვიოთ, როგორ ხდება სააგენტოებში ძიძების შერჩევა. ქალბატონ ლელა, მოგბრძანდით. და მე მაქვს ესეთი ინფორმაცია, რაღაცა არსებობს დოკუმენტები, თურმე რომლებიც უნდა ვთხოვოთ ძიძას. ეს არის ცნობა ნასამართლეობის შესახებ. სარეკომენდაციო წერილი წინა ოჯახიდან, ჯანმრთელობის ცნობა. ხო, პირადობის მოწმობის ასლი და საცხოვრებელი ადგილის მისამართი. ეს გარანტია არის, გამარჯობა. გამარჯობა. ვიდრე ქალბატონ ლელასთან გადავთ. არა, მე საერთოდ საქართველოში ვთვლი რომ სარეკომენდაციო წერილს არანაირი აზრი არ აქვს. დააწერ იმისთანაც ქვას გახეთ. აქ გადაიღო ფოტოები. აკაფებულ ბავშვთან. ესე რა თქმა უნდა შეიძლება ადამიანად ტყუილი რეკომენდაცია მოიწონოს, მაგრამ მოწმა უფრო პირადად და წერილობით რეკომენდაცია მოხთ, მე ვეკავთ და ვამოწმოთ. თუმცა ჩვენ ყველაზე ერთად არ ვსაუბრობთ, ანუ ყველა არ არის ასე, არის ალბათ გამონაკლისები. არ ეწყინოს ჩვენს მაყურებელს. ქვეყანაში არის მძიმე სოციალური, ну ესე თუ ისე მძიმე სოციალური ფონი და სამსახურს ეძებენ ადამიანები. როგორ გავარჩიოთ რომ ეს ადამიანი მოდის სამუშაოს ეძებს, უნდა რომ უბრალოდ სამსახური დაიწყოს და არა კარგად გაცნობიერებული ასნიშნავს ძიძობა. ასეთი ადამიანებიც არიან, ვისაც ძიძობა. რა თქმა უნდა, ჩვენთან ძალიან ბევრი ადამიანი, შეიძლება დღეში 10 ადამიანი მოვიდეს, ვისაც უნდა სამსახურის დაწყება. მაგრამ აქედან შერჩეთ მხოლოდ 1 ან 2. ანუ ზოგი არის პროფესიონალი ძიძა, ზოგი უბრალოდ გადაწყვიტა დიდი გამოცდილება ვისაც აქვს, უფრო ამას დავარქმევდი პროფესიონალ ძიძას, იმიტომ რომ ვისაც რამოდენიმე ოჯახში უმუშავია და იქ ხო ყველაფერი კარგად. ეს შერჩევის პროცესი როგორ ხდება თქვენთან ძიძის? როგორ ხდება და პირველ რიგში, ესე იგი, ვცდილობთ რომ გავიგოთ, ანუ მისი ხასიათი, პიროვნული თვისებები, ანუ დიდხანს ვესაუბრებით, ვიგებთ მისი ოჯახის წევრებზე ყველაფერს, მის საცაქმიანობენ, ვინ არიან, ანუ ამ ძიძის შესახებაც ანუ გვინდა რომ ყველაფერი გავიგოთ, რატომ გადაწყვიტა ძიძად მუშაობა, უბრალოდ ის არის მოსწონს ეს საქმე, უყვართ ბავშვები თუ რეალურად უჭირს. თუმცა რეალურია ეს, თუნდაც ერთი კვირის საუბრის
შემდეგ ჩვენ ასე 100% გარანტიით ვთქვათ, რომ ეს ქალბატონი მზად არის, რომ მან გაზარდოს სხვისი შვილი. რა თქმა უნდა, 100%-იანი გარანტია ძალიან ძნელია, მაგრამ იცით რა, მერი პოპინსი არსებობს 1997 წლიდან და ამაში გვეხმარება ჩვენი დიდი გამოცდილება. ამას მნიშვნელოვანია ეს ჯერ ის აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ბევრი ძიძა ჩვენთანვე თანამშრომლობს, ანუ ერთი და იგივე ძიძები, რომლებიც ერთ ოჯახში საქმდებიან და მერე თავისუფლებიან და კიდევ ჩვენ საკუთარი გამოცდილება, უკვე საკუთარ ინტუიციასაც ვეყიდობით ხოლმე. ფსიქოლოგთან ერთად თუ არ. რა თქმა უნდა, ფსიქოლოგთან ერთად ხდება ეს ყველაფერი და პირველ რიგში მშვიდი ბუნების ადამიანებს ვეძებთ, ანუ გაწონასწორებულს, პასუხისგებლობით სავსეს პირველი კითხვა რა არის, რასაც უსვამთ შეხვედრაზე მოსულ ადამიანს? რატომ გადაწყვიტა ძიძად მუშაობა? ეს ყველაზე ლოგიკურია, რომ ეს კითხვა ჩემთვის მაგალითად ძალიან რთული მომენტი იყო ის თუ ძიძა ბევრს ლაპარაკობდა. აი პასუხი რა არის ის რომ გითხრათ, პასუხი რას პასუხობენ ისინი, რატომ გადაწყვიტეს ძიძა? იცი რა, სხვა შორს ძალიან ბევრი ალალად პასუხობს. პირდაპირ ამბობს რომ გაუჭირდა, ზოგი ამბობს რომ შეიძლება ზოგს არც მუშავია საერთოდ ძიძად, მაგრამ მოდის და ამბობს რომ ძალიან უკაც ბავშვები და ძალიან ეხა დარჩა უმუშევარი და გადაწყვიტა რომ იმიტომ უმუშაო ძიძად რომ ეს არის მისი საყვარელი საქმე. ანუ ფიქრობს რომ კარგად შეძლებს ამას და ძალიან ბევრჯერ გამართლებულა ესეთი რამე რომ ესეთი ძიძა გაგუშვია და ანუ მართლა აღნიშნა რომ შეიძლება გაარჩა თავის საქმეს. ჩვენი გადაცემა დასასრულისკენ ვახოთ, მოკიერ და რუბრიკა და ბოლოში კითხავით და სალომე შენ დაგისვა. აი ძიძებს რა რეკომენდაციას მისცემ? მე აუცილებლად მინდოდა რომ ეს მე თქვა დიდი მადლობა რომ ამის საშუალება მომეცი, იმიტომ რომ ძიძები, რომლებიც ხანდახან განვიხილოთ ხოლმე თითქოს არ იყვნენ ადამიანები და არა აქვთ უფლებები, ხო, აუცილებლად მინდოდა რომ ეს მე თქვა რომ ამ ხალხის უფლებაც ვინმე უნდა დაიცვას, ხო, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მათ უწევთ არა ძალიან ცუდ და მძიმე მდგომარეობებში მუშაობა ძალიან დაბალ ანაზღაურებაზე და განსაკუთრებით იმ 24 საათიან ძიძებს, რომლების ბავშვის მშობლებიც უარს ამბობენ ხშირად რომ თავიანთი შვილები თვითონ ეწვინოთ ღამე და ამიტომ ძიძები ათენებენ ღამეს ზევიდან საოჯახო საქმიანობაც მერე ნელ-ნელა მათი გასაკეთებელი ხო ძალიან აუცილებლად ნერვიული სისტემა ზიანდება ხო როდესაც არ გძინავს და ძალიან მძიმე ფიზიკური შრომა ყოველთვის ჩულები ყავს ვიცით ხო განსაკუთრებით 2-3 წლის ასაკში ბავშვი როდესაც ის არა ვერცხლის ყალსაც გეძახე არ ჩერდება და მისი სამყაროს შეცნობის პროცესი არის ყველაფერი ხელით უნდა გასინჯოს პირით უნდა გასინჯოს ხო და აქედან გამომდინარე სუთვალი უნდა და განსაკუთრებით შუახნის ადამიანები, რომლებსაც არ აქვთ ამხელა ენერგია, რომ ამხელა ბავშვი მუდმივ რეჟიმში თვალყური ადევნო და ზევიდან კიდე ღამეც ათენონ, ასე ვთქვათ, ხო? და სახლის დაალაგო კიდე ზევიდან. სახლის დაალაგო, ხო. მე რატო არის განერვიულებული, რატო არის გაღიზიანებული, რატო შეიძლება აფეთქდეს ან ქცევა ვერ გააკონტროლოს, ან შეიძლება უბრალოდ ჩაეძინოს ადამიანს დაღლილობისგან და აი ამ უყურადღებობაში ბავშვის რამე საფრთხე შეექმნეს, ხო? და აქედან გამომდინარე დამსაქმებლის პასუხისგებლობაც უნდა იყოს, რომ ადეკვატურად მოექცეს, ადეკვატური ხელფასი ქონდეს და ადეკვატურად მისცეს დასვენების საშუალება. ეს არის აუცილებელი, რომ ადამიანმა დაისვენოს. და აღადგინოს საცეცხლო ძალები. ძიძის შრომაზე უნდა დავაფასოთ ის, იმიტომ რომ ეს ადამიანები ჩვენთვის ყველაზე ძვირფას ჩვენ შვილებს ხრდიან და მთელ დღეს ბავშვები მათთან ატარებენ. აი ესე დასრულდა ჩვენი რუბრიკა მომავალ ხუთშაბათამდე გემშვიდობებით. დიდი მადლობა ჩვენი სტუმრები იყვნენ სალომე ფანჯიკიძე, ანა კოშაძე და ლია გელაძე. ჩვენი გადაცემის ჩანაწერები შეგიძლიათ ნახოთ Facebook გვერდზე წესები მშობლებისთვის ნახოთ. მადლობა თიკა, მადლობა ჩვენ სტუმრებს. ახლა კომერციული ჭრა რეკლამის შემდეგ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. დაგვრობთ. იმედიც და პირდაპირ ეთერში აგრძელებს მუშაობას და ჩვენ ახლა ვისაუბრებთ ქალბატონზე, რომელიც ძლიერი ქალის სიმბოლოთ არის. ცხოვრებამ ყველაფერი მისცა იმისათვის, რომ გაბოროტებულიყო, მაგრამ მასზე კეთილშობილი ადამიანი, მასზე ღირსეული მოქალაქე და ნიჭიერი მსახიობი იშვიათად შეგხვდება და მე ძალიან მიხარია, რომ ჩვენ გვეძლება შესაძლებლობა, რომ ერთი დღით ადრე მიულოცოთ ქალბატონ ნათალა მაჭავარიანს. დაბადების დღე უსურვოთ ყველაფერი საუკეთესო ჩვენს უფროს მეგობარს და მოდით ახლა ვნახოთ სიუჟეტი მას. და ჩემ გეგასთან ერთად და ჩემ დუდუსთან ერთად მსახიობ ნათალა მაჭავარიანს 6 ივლისს 80 წელი შეუსრულდება. ტრაგიკული ცხოვრების მიუხედავად, მას ყველა პოზიტიურ და მხიარულ ადამიანად იცნობს. ბავშვობიდან ცელქმა და მოუსვენარმა გოგომ სამსახიობო ფაკულტეტზე ჩააბარა და 75 წლის ასაკამდე ამ პროფესიას ემსახურა.
ცელქი ბავშვი ვიყავი სკოლაშიც ძალიან ცელქობდი და ხშირად მქონდა ამის გამოშენიშნები, მაგრამ ყველას უყვარდი მაინც ძალიან და ნუ რაღაც ისეთი ლაღი ბავშვი ვიყავით, ახლა უზდელი ბავშვი არასდროს არ ყოფილვარ და ისეთი, მაგრამ ცელქი ნამდვილად ვიყავი, აი ესე მახსოვს სოფელში რომ მივყავდით, ბებიას და ბაბუას მქონდა იქ სოფელი და იქ აი ხიდან ხეზე დავდიოდი და საწალებებია ჩემი სუიძახო და ჩამოდი ბოშო ჩამოდი გადმოვარდები ეს არის ჩემ სოფელში ჩემ დინარის პირას გადაღებული საერთოდ ბავშვობიდან მიყვარდა ეს ლექსების ისა და რაღაც დადგმები რაღაცა და ასე და გადაწყვეტილი მქონდა უკვე სკოლის პერიოდში ცოტა უკვე რომ მოვიზარდე ესე მე-9 კლასში რომ ჩამებარებინა თეატრალურ ინსტიტუტში ეს არის ტარიელ გოლუადან გიოს თამაშობდი აქ ჟანა დარკი, მაია წნეთელი, უცნაური ბიჭი, კატა ბაზილიო ტოლსტოის ბურატინოდან. მოზარდ მაყურებელთა თეატრის სცენაზე ნათელა მაჭავარიანმა ბევრი ერთმანეთისგან განსხვავებული და დასამახსოვრებელი პერსონაჟი შექმნა. სპექტაკლებში ხშირად ასრულებდა ბიჭის როლებსაც. თუმცა გამორჩეულად უყვარს სოფიკოს პერსონაჟი სპექტაკლიდან სათხარ სოფიკო. მსახიობმა ჯილდო ქალის როლის საუკეთესო შესრულებისთვის სწორედ ამ სპექტაკლში მიიღო. გამანაწილეს რუსთაველის თეატრში. მახსოვს სეჩვენელი კაცი დადგა რობიკოს ტურამდე იქ ბიჭის როლი მათამაშა და მაშინ მითხრა ნათლაო რუშაძემ რომ ჩემო საყვარელმა პედაგოგმა თეატროდნემ რომ ნათელაო მოდი წავდი მოზარდ მაყურებელთა თეატრში მე მგონი შენი თეატრია ეს მოზარდ მაყურებელთა თეატრია და გადავედი მე ბევრი როლები ბიჭებიც ისიც ნათამაშები მაგდათ ჩემი ხასიათიდან ჩემი ბუნებიდან ჩემი სიცოცხლის უნარი იმითი რაღაცა ესეთი ისა ალბათ ამიტომ გადაწყვეტეს ეს თორე ის ქალების როლიც მაგ ჟანა დარკი მაგ შესრულებული რა მაგ ქალების როლი მაგრამ ძირითადად მაინც ბიჭების როლი ეს არის ერთ-ერთი ნახატი გეგას ჩვენ ერთად მითხრა რომ დაჯექიო რა და მინდა დაგხატო რომ დახატა და ჩამოვკიდა გააკე მე ვთხარი გეგა ეს მე ვარ მე გეგაცო იცი რა დედაო მითხრა აი შენო აი ქოთქოთა და ისეთი ტიპი რო ხარო მაინც შინაგანად საცოდავი ხარო ნათელა მაჭავარიანის ცხოვრებას ტრაგედიები ყოველთვის თანძდევდა. მიუხედავად წარმატებული სამსახიობო კარიერისა, თვითმფრინავის ბიჭების სახელით ცნობილი ამბის შემდეგ მას ყველა ისე იცნობს, როგორც გეგა კობახიძის დედას. ბავშვობაში გეგა ძალიან ცელქი იყო. აი აუტანელი ცელქი იყო. აი რუსულად არის ეს სიტყვა ბრედნი ბავშვები, აი რაღაცას რო აფუჭებენ, სულ რაღაცა რო ისა. ჭიჭყინა იყო, ცოტა ჭიჭყინა. და ესე კაი ბიჭი იყო. ყველაზე მეტად ქალბატონებმა რისი ნოსტალგია გაქვთ ცხოვრებაში? რამენატრება ყველაზე მეტად და გეგასთან ყოფნა. სულ ფიქრობ, აი 57 წლის გახდა ივნისში და სულ ფიქრობ ხოლმე რომ აი როგორი იქნებოდა ახლა კაცობაში შესული რანაირი იქნებოდა რა შვილები ეყოლებოდა როგორი შვილები ეყოლებოდა რამდენი რა და აი ეს ნოსტალგია მაგ ხშირად ხოლმე ძალიან ჩემთვის მან ხამე ხან რაც გამეგვიძება რაღაც ვფიქრობ აი ეს არის ერთადერთი ჩემი ნოსტალგია ნათელა მაჭავარიანი ადამიანებისთვის ძლიერი ქალის სიმბოლოდ იქცა. მსახიობს ახლო მეგობრები პირდაპირ ერთგულ და იუმორით სავსე ადამიანად ახასიათებენ. ბევრი დარდისა და ტკივილის მიუხედავად, ნათელა მაჭავარიანი ეს არის ქალი, რომელსაც ცხოვრება უყვარს. ეს არის სავსე ტრაგიკული ადამიანი. და მეორე წარმოუდგენელი სულიერი ძალების და რესურსების მქონე ადამიანი, რომელსაც შეუძლია არასოდეს თავს არ მოგახვიოს თავისი დარდი. დღესაც ისეთივე გიჟია, ისეთივე ატაცებულია, ისეთივე ხანისხან უბრალოდ ცეტია, როგორც იყო ახალგაზრდობაში. თუ ვინმე არის ამ სამყაროში მუდმივად ახალგაზრდა, ეს ნათელაა. ჩვენ კიდევ ერთხელ ვილოცავთ ქალბატონ ნათელა და გვიხარია რომ ესეთი მაგარი ქალბატონი ბრძანდებით საამაყო ყველაფერში და მისაბაძი და გისურვებთ კიდე ძალიან ბევრ დაბადების დღეს და ბევრ როლს თქვენ საყვარელ მოზარდ მაყურებელთა თეატრში.
უერთდები მილოცვებს და ახლა გადავდივარ შემდეგ თემაზე. ქუთაისში 3 წლის წინ გაიხსნა ონკოლოგიის ცენტრი, რომელიც თანამედროვე ტექნიკითაა აღჭურვილი და კურნალობის თანამედროვე მეთოდებს გვთავაზობს. ჩვენი სტუმრები არიან კობა კიკნაველიძე, კლინიკის დირექტორი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, დიანა კაჭარავა, რადიაციული ონკოლოგი, ხათუნა ბიბიჩაძე, კლინიკური ონკოლოგი, ონკოჰემატოლოგი. მოგესალმებით, ბატონო, თქვენთან დავიწყოთ საუბარი. 3 წლის გახდით. რა სიახლეებია ცენტრში? ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ კლინიკის გახსნა ჩვენი რეგიონისთვის, ქუთაისისთვის, ქალაქის მთლიანად რეგიონის, მე ვფიქრობ, დასავლეთ საქართველოს, იმიტომ რომ ეს არის რეალურად მულტიპროფილური კლინიკა, რომელიც სრულიად ფარავს ონკოლოგიური პაციენტების კურნალობის თითქმის ყველა სპექტრს მოიცავს, მე გულისხმობ ოპერაციულ კურნალობას, დიაგნოსტიკიდან დაწყებული დიაგნოსტიკა, თავისუფლად ლაბორატორიული კვლევები, მაგრამ კიდევ მნიშვნელოვანია, რომ სხეული თერაპია, ქიმიოთერაპია ერთ კლინიკაში, ერთ შენობაში, განთავსებული ოპერაციები. სიახლე არის ის, რომ თქვა, შარშან ჩვენ ზუსტად სტაციონარული განყოფილება დავამატეთ, შარშან მოვახდინეთ ახალი სხეული თერაპიის აპარატის ინსტალაცია, რომელმაც უკვე კიდევ სხვა დონეზე გაიყვანა სხეული თერაპიის, დისტანციური სხეული თერაპიის თითქმის არა სრულ სპექტრს ვფარავთ, უკვე ყველანი ტიპის, ყველანაირი მკურნალობა შეიძლება ჩატარდეს და ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მე ვფიქრობ, რომ ასეთი კლინიკის არსებობა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია რეგიონისთვის, იმიტომ რომ ონკოლოგიური პაციენტების კურნალობა ეს არის დიდხნიანი პროცესი, ასე ვთქვათ, ეს არ არის ერთჯერადი ჩარევა, ვთქვათ, ოპერაციაო გაიკეთა, გამოჯანმრთელდა სახლში წავიდა, ვთქვათ, სხეული თერაპია გრძელდება კვირაების განმავლობაში, პაციენტი ამ ხნის განმავლობაში ეს უნდა ცხოვრობს ჩვეულებრივად არის სახლში, იმიტომ რომ მოდის კვირაში ყოველდღიურად, უბრალოდ როგორც ნახევარსაათიანი პროცედურაც იტარებს, ამიტომ ეს გეოგრაფიული ხელმისაწვდომობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. გარდა ამისა, თუ გავიწოლებთ სტატისტიკას, როგორი მომატებულია ზოგადად დაავადება და როგორი გაახალგაზრდავებული, ალბათ რთულია საათობით გზაში იყო იმისათვის, რომ მიიღო რაღაც დახმარება ექიმისგან. ეს უბრალოდ შეუძლებელია. ეცით შეიძლება, არ შეიძლება, რომ ორი თვე ადამიანი, თქვათ, ერთი თვე იყოს წავიდეს თავის სახლიდან. ამ დინამიკას უნდა აკვირდებოდეთ პაციენტს და ჯობია გვერდზე იყოს. ქიმიოთერაპია, სხეული თერაპია ძალიან მნიშვნელოვანია და რა თქმა უნდა ამის დაკვირვება და მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე თავარი ეს არის კიდევ რომ ხარისხი გვაქვს ჩვენ ძალიან მაღალი, მე ამაში დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ პირველი დღიდან კიდევ აპარატურა და სერვისები არაფერი არ არის, თავარი კოლექტივი, სამედიცინო კოლექტივი, ექიმები, რომლებიც იქ მუშაობს, სტაფი და ჩვენ პირველი დღიდან ავიღეთ ისეთი სწორი, მე ვფიქრობ, მიმართულება, რომ პირველი დღიდანვე ჩვენი კლინიკა ქუთაისის ონკოლოგიური ცენტრი არის ორიენტირებული იმაზე, რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად მოხდეს ექიმების ყოველდღიური განათლება და უწყვეტი სამედიცინო განათლება. ანუ მუდმივად იყვნენ იქ, სადაც საჭიროა. დიდი მადლობა. ახლა მე კონკრეტულად მინდა კითხვა დავსვა ამ სხიურ თერაპიაზე. რას წარმოადგენს ზოგადად და რატომ არის ეს უკეთესი პაციენტისთვის? დიახ, ეხავე აგიხსნით. ანუ ქუთაისის ონკოლოგიის ცენტრში ნამდვილად ფუნქციონირებს თანამედროვე სხიური თერაპიის დეპარტამენტი. 2017 წელს აღსანიშნავია, რომ ჩვენთან დაინსტალირდა ახალი ვარიანტი წარმოების უახლესი აპარატურა თრუბიმი. ეს აპარატი არის მნიშვნელოვანი იმით, რომ მას გააჩნია ფუნქცია სტერეოტაქსიული რადიოქირურგიის ჩატარებისა და შესაბამისად, ანუ ფაქტიურად არაინვაზიური ქირურგიული მეთოდით ხდება სიმსივნის განადგურება. ანუ ნებისმიერი სიმსივნის ნებისმიერ ორგანოზე, ანუ მას არ აქვს რაიმე ბარიერი. დიახ, არ აქვს რაიმე ბარიერი. კურნალობის პერიოდში იცით როგორ ხდება, ანუ ჩვენ გვაქვს ამ აპარატის საშუალებით ინტეგრირებულია 4D კომპიუტერული ტომოგრაფია, რომელიც ანუ შეგვიძლია შევაფასოთ სიმსივნის მოძრაობა, ანუ სუნთქვის ციკლთან ერთად, რაც საშუალებას გვაძლევს მილიმეტრული სიზუსტით კონკრეტულად ის უჯრედი დავასხივოთ, დიახ, ის წარმონაქმნი დავასხივოთ, რაც არის მნიშვნელოვანი და ავიცილოთ დოზა ნორმალურ სტრუქტურებზე. ეს შემთხვევაში პრობლემა იყო ეს მიმართულება და ვერ ხდებოდა სწორი დაგეგმარება და ვერ ხდებოდა იმ უჯრედის. აქვე მინდა აღვნიშნო ჩვენი უცხოელი კოლეგები და კონსულტანტები, ქალბატონი ქრისტინა ქილი, რომელსაც გააჩნია 30 წლიანი გამოცდილება რადიაციულ ონკოლოგიაში და რომელიც მოღვაწეობს ჩიკაგოში. თქვენ დადიხართ ძალიან ხშირად, როგორც ვიცი, ჩიკაგოში. დიახ, მოგვიწი. ანუ რამოდენიმე ჯერ გვიწევს წელიწადში ჩასვლა, სწორედ აი სანამ დავიწყებდით სტერეოტაქსიულ რადიოქირურგიულ მკურნალობას, გავიარეთ ნორსვესტერნის მემორიალურ ჰოსპიტალში, რომელიც არის ლიდერი ჩიკაგოში, ერთ-ერთი ლიდერი კლინიკა გახლავთ. გავიარეთ ტრენინგი ამ კლინიკაში და შემდგომ დავიწყეთ რადიაციული. იმიტომ რომ ერთი ხონდეს ტექნიკა და მეორე ყავდეს
ადამიანი, ვისაც შეუძლია სწორად მართოს ეს ტექნიკა. დიახ. კიდევ გაქვთ სხვა კლინიკებთან თანამშრომლობა თუ მარტო ჩიკაგოს უნივერსიტეტთან? იცით რა, მოგვიწია ჩიკაგოს კლინიკაში და ანუ ილინოისის შტატში სხვა კლინიკაშიც მოგვიწია ტრენინგის გავლა, რომელიც არ არის უშუალოდ ჩიკაგოში, თუმცა ვიტყვედი რომ ძალიან კარგი და წამყვანი კლინიკაა, წამყვანი სპეციალისტებით. ახლა ერთი ძალიან ბანალური კითხვა გამიჩნდა, შეიძლება გაგეცინოთ ჩემს კითხვაზე, მაგრამ ქიმიოთერაპია, რომელიც ასე გავრცელებულია და თითქმის ყველა მიცის ქუჩაში რომ გააჩეროთ, გამორიცხავს თუ არა ეს ტრადიციული ქიმიოთერაპია ამ სხიური თერაპიას, თუ შეიძლება ორივე ერთად კომბინირებულად მიეწოდოს პაციენტს? რა თქმა უნდა, არ გამორიცხავს ერთმანეთს. უმეტესობა ონკოლოგიური პაციენტების საჭიროებენ კომპლექსურ მკურნალობას, ანუ ქიმიოსხიური თერაპიის კომბინაციას, თუმცა შესაძლებელია დამოუკიდებლად ცალკე ქიმიოთერაპიის ან ცალკე სხიური თერაპიის გამოყენება. ეს გააჩნია დაავადებას და გააჩნია მისგომას ამ დაავადების მიმართ. დიახ. ქუთაისის ონკოლოგიურ ცენტრში მე უფრო ქიმიოთერაპიაზე გავამახვილებ ყურადღებას, როგორც ამ დარგის წარმომადგენელი. შეიძლება პაციენტებს მიეწოდოთ სერვისი, როგორც ამბულატორიული, ასევე სტაციონარული, ანუ პათოლოგიურად აღნიშნა, რომ შარშან გავხსენით დიახ სტაციონარი ესეთი პაციენტებისთვის. პაციენტებმა შეიძლება ჩაიტარონ ქიმიოთერაპია როგორც ნეოადიუვანტურ რეჟიმში. ეს ნიშნავს ოპერაციის წინა ქიმიოთერაპიას, რაც ასევე კომპლექსურ მიდგომას გულისხმობს, ასევე ადიუვანტურად ოპერაციის შემდეგ, ასევე შესაძლებელია კომბინაცია ქიმიოსხიური თერაპიის პარალელურ რეჟიმში. ერთხელ უკვე აღინიშნა და მინდა კიდევ ერთხელ შევჩერდე, რომ გვაქვს ძალიან კარგი დიაგნოსტიკური, სრულყოფილი დიაგნოსტიკური დეპარტამენტი. წარმოდგენილი არის როგორც კომპიუტერული ტომოგრაფიით, ასევე მაგნიტურეზონანსული ტომოგრაფიით, ISO სერტიფიკატის მქონე ცენტრალური ლაბორატორიით, ასევე ადგილზე გვაქვს პათმორფოლოგიური ლაბორატორია და სქემა ზოგადად არის ასეთი. ამაზე მინდა ყურადღების გამახვილება და სქემა არის ასეთი, რომ ჩაიტარებს ჩვენთან მოსული პაციენტი, ჩაიტარებს რა გამოკვლევების, შესაბამის გამოკვლევებს. ამის შემდეგ თითოეული პაციენტის ისტორია გადის მულტიდისციპლინარულ გუნდთან რა. არის ვიცი ერთ-ერთი მთავარი წერტილი, რომლის მერეც ხდება უკვე პაციენტის მკურნალობა და დაგეგმა მისი სწორად გამოჯანმრთელების, ხომ ბატონო კობათო შეიძლება გითხარით? დღეს არის, რა გითხრათ, ეს არის ჩვეულებრივი სტანდარტული მიდგომა. და ამის გარეშე უბრალოდ არ ხდება თანამედროვე მედიცინაში. მე უბრალოდ ერთ მაგალითს მოგიყვანთ, დაახლოებით 1-2 წლის წინ იყო გერმანელი პროფესორი გააკეთა პრეზენტაცია ჩვენს ერთ-ერთ კონგრესზე, სადაც ძალიან საინტერესო კვლევა ჩატარდა, მაგალითად შარდის ბუშტის სიმსივნის დროს პაციენტს უკვე რეკომენდირებულია, დადგენილია, რომ წინასწარ უნდა გააკეთოს ეგრეთ წოდებული ნეოადიუვანტური ქიმიოთერაპია, შემდეგ ოპერაცია. მაგრამ გერმანიაში ჩაატარეს კვლევა, სადაც ნახეს, რომ რა ხდებოდა იმ შემთხვევაში, თუ გადაწყვეტილებას იღებდა მხოლოდ ქირურგი და რა ხდებოდა თუ იღებდა გადაწყვეტილებას მულტიდისციპლინარული გუნდი. აღმოჩნდა, რომ თუ ქირურგი იღებდა გადაწყვეტილებას, მხოლოდ 10% პაციენტებისაც უტარდებოდა წინასწარი ქიმიოთერაპია და თუ კი იღებდა გადაწყვეტილებას მულტიდისციპლინარული გუნდი, ანუ ეგრეთ წოდებული კონსილიუმი, მაშინ უტარდებოდა 55%-ს. მიუხედავად იმისა, რომ ეს დადგენილია, სწორად ვიცით, ყველა გაიდლაინში წერია, რომ ნეოადიუვანტური, ანუ ოპერაციამდე ქიმიოთერაპია აუნჯობესებს დაავადების გამოსავალს. ამის შემდეგ გერმანიის კიბოს ასოციაციამ პირდაპირ კაცრი რეკომენდაცია მისცა, რომ არც ერთი შემთხვევა არ იქნას განხილული მხოლოდ ქირურგის მიერ. მე ამას იმიტომ ეს არის ჩვეულებრივი ამბავი. იცით, აქ არ არის ლაპარაკი ვიღაც სულია, ვიღაც კარგი, უბრალოდ ეს მუშაობა პრაქტიკა, სამედიცინო პრაქტიკა მათ ჩვენთან საერთაშორისო, რომ ეს ესე უნდა გადაწყდეს და პაციენტების განხილვა უნდა ხდებოდეს. ანუ ნებისმიერი პაციენტი, ვინც მოდის თქვენს კლინიკაში, მისი მკურნალობის დაგეგმა ხდება ასე კონსილიუმით მულტიდისციპლინარული. და აქ ხდება სხვადასხვა ფაქტების, იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის შეგვიძლია შევარჩიოთ მკურნალობას, შეიძლება სხეულ თერაპიის გამოყენება, ქირურგიის გამოყენება და აქ არის პაციენტის სურვილი, მისი სამედიცინო ჩვენება, მისი მდგომარეობა და ეს ჯობია, რომ ყველამ ერთად განიხილოს. ეხლა ეს ნამდვილად უკეთესი გავლენა აქვს პაციენტს. შეიძლება ანუ მულტიდისციპლინარულ ჯგუფში ჩვენთან იგულისხმება არა მარტო ჩვენი კლინიკის ექიმები, არამედ ჩვენი უცხოელი კოლეგები, ჩვენი უცხოელი სპეციალისტები. ამ მიმართ ისინი ჩართული არიან თითოეული ჩვენი პაციენტის აი მკურნალობის გეგმის დასახვაში და შემდეგაც უკვე მონაწილეობას ღებულობენ ამ პაციენტების მართვაში. ამ ხრივ განსაკუთრებით ხა პირველ რიგში მინდა გამოვყო ბატონი საზავი ჯმაჯურიძე, რომელიც გახლავთ დანიაში მოღვაწე, ქართველი ონკოლოგი, რომელიც ასევე გახლავთ ჩვენი მიმართულების ხელმძღვანელი და თითოეული პაციენტის, როგორც უკვე აღნიშნეთ, თითოეული პაციენტის მართვაში იღებს მონაწილეობას. დიდი სიამაყით მინდა გამოვყო ბატონი ალექსი ბაიდაშვილი, რომელიც ასევე ძალიან წარმატებული, ცნობილი ქართველი პათანტომი გახლავთ, დიახ, ჰოლანდიაში მოღვაწე და
ფაქტურად მისი დახმარებით ჩვენ ძალიან ბევრ პაციენტს მიეცა შესაძლებლობა, რომ არა მარტო მორფოლოგიური, იმუნოჰისტოქიმიური და მოლეკულური კვლევაც კი ჩატარებული იყო ჰოლანდიაში და ეს უკვე გვაძლევს სრულყოფილი სწორი დიაგნოზის დასმის საშუალებას და რაც უკვე განაპირობებს სწორ მკურნალობას, სწორ მკურნალობას. ესე იგი, ქუთაისის ონკოლოგიის ცენტრი ასევე თავაზობს სერვის ონკოჰემატოლოგიურ პაციენტებსაც. ამ მიმართულებით დახმარებას გვიწევს ქალბატონი აიდა გოზალავა, რომელიც უკვე ფაქტურად ევექსის ქსელის ჩვენი თანამშრომელია. და რეზიუმე სახით მინდა ვთქვა, რომ ჩვენ უცხოელ კოლეგებთან ურთიერთობა, უბრალოდ ქართველ უცხოეთში მოღვაწე კოლეგებთან ურთიერთობა გვაძლევს საშუალებას, რომ ევროპული სტანდარტის მკურნალობა შევთავაზოთ პაციენტებს. ეს მინდა ვკითხოთ, ქალბატონ დიანას, ჩვენ სულ როცა მსგავს დაავადებაზე ვსაუბრობთ ხოლმე, ამბობენ, რომ ისრაელში წავიდა სამკურნალო, თურქეთში და სხვა ქვეყნებს ვასახელებთ ხოლმე. შინ შემთხვევაში ვამაყობთ დანადგარებით, მაგრამ სამწუხაროდ ყოფილა შემთხვევები, რომ არ ვიცით იმ დანადგარების გამოყენება და დაგეგმარება. აი ესეთი პროგრამები, ესეთი კომუნიკაცია ევროპულ თუ ამერიკულ უწყებებთან ხო გვაძლევს იმ შედეგს, რომ ჩვენ ვეწევით ნელ-ნელა იმ სტანდარტს. და აღარ გვიწევს გაფრენა სხვაგან. დიახ, მე ვთვლი, რომ აბსოლუტურად ჩვენ კლინიკას და ჩვენ გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ ვთქვათ, რომ აბსოლუტურად ყველანაირი დაგეგმარების მეთოდიკა თავისი ხარისხის კონტროლით, რამოდენიმე ეტაპს გადის ხარისხის კონტროლისას ჩვენი გეგმები და შემდგომ ვიწყებთ მკურნალობას და მინდა ვთქვა, რომ ანუ ნამდვილად არ სჭირდება პაციენტს ასვლა. მით უმეტეს, რომ Skype კონფერენციები გვაქვს ქალბატონ ქრისტინასთან ყოველკვირეული დისტანციურად წვდომა აქვთ მათ ჩვენს დაგეგმარების პროგრამასთან. ყოველი გეგმა აბსოლუტურად ყველა კლინიკური кейსი განიხილება მათთან. ქალბატონ ქრისტიან ქილთან და ასევე ამერიკაში მოღვაწე სამედიცინო ფიზიკოსთან გოჩა ხელაშვილთან. და მე მაინც მაინტერესებს თუ შეიცვალა სტატისტიკა მას შემდეგ რა თქვენ დაიწყეთ ასე თითოეული პაციენტის გეგმა თუ როგორ უნდა განიკურნოს ის. თქვენ რას გულისხმობთ? ლეტალური შედეგის თქვა სიცოცხლის ხანგრძლივობის და ხარისხის გაუმჯობესების. სტატისტიკა ისეთი საკითხია, რომელსაც თქვა უფრო სხვანაირი ფართო ანალიზი უნდა. ერთი რაც არის შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენი კლინიკაში ეს დროთა განმავლობაში ეს დაგროვებული გამოცდილება, ეს თანამშრომლობა ნამდვილად კარგ შედეგს იძლევა, იმიტომ რომ პაციენტების მკურნალობის შედეგი თვალნათლივ არის კარგი. ანუ ისინი უბრუნდებიან ჩვეულ ცხოვრებას. თვალნათლივ არის კარგი. იქ სადაც ეს შესაძლებელია მაქსიმალურად. მე ვფიქრობ, ნამდვილად არის ამისთვის საზღვარგარეთ წასვლა. ყოველ შემთხვევაში ჯერ ღირს ქართველი მე დამეწყვიტეთ, რომ მე შემიძლია და დიანასაც რომ პირდაპირ გითხრათ სახელი და გვარი ვისთან ჯობია წასვლა. თუ ესეთი რამე აუცილებელია რა. ძალიან დიდი მადლობა, რომ იხარით ჩვენთან სტუმრად. ჩვენ მართლა გულწრფელად გვიხარი ამ საშინელ დაავადებასთან. ესეთ მნიშვნელოვანი პროგრესი რო არის ტექნიკურად და მედიცინის თვალსაზრისით. ჩვენ ახლა რეკლამას უნდა დაუთმოთ დრო და რეკლამის შემდეგ ნაწლაურ ინფექციაზე გავაგრძელებთ საუბარს, ასე რომ დაგვალოდეთ. იმედის დღე სამედიცინო თემებით აგრძელებს მუშაობას და ნაწლაური ინფექცია გახსოვთ გადაცემის თემა, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული დაავადებაა ზაფხულში, განსაკუთრებით დაწყებული ზღვით და მთით დამთავრებული საკვებით და ჰიგიენით. ყველაფერია გამომწვევი ამ დაავადებისა და ჩვენ ახლა გასტროენტეროლოგ ბატონ კოტე მაისაიასთან ერთად ვაგრძელებთ საუბარს. მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობაზე, რომ გითხრათ, რატომ არის ყველაზე აქტუალური სწორედ ზაფხულში ეს დაავადება. ზაფხულში, როგორც მოგეხსენებათ, ტემპერატურული ცვლილებების გამო და ტემპერატურის მკვეთრი მომატების გამო ის ინფექციები, რომლებიც ძირითადად იწვევენ დიარეას, ძალიან სწრაფად მრავლდება. ეს არის როგორც ვირუსული წარმოშობის ინფექციები, ეს არის ბაქტერიული წარმოშობის ინფექციები, პარაზიტები და ასე შემდეგ. მათი გამრავლებისთვის ოპტიმალური გარემო იქმნება. ტემპერატურის მომატების შედეგად და ბუნებრივია. ანუ ცივი ზაფხულით უკვე იქნება შესაძლოა, რომ ეს ინფექციები არ გამრავლდეს, ხო? გავიაროთ. ზუსტად დაილაპარაკია ნაწლაური ინფექციებზე, თორე სიცივეში სხვა სახის ვირუსები რომ მრავლდება, ეს მოგეხსენებათ. იქ ხდება გადადება ინფექციის. ძირითადად კონტაქტური გზით, მაგას სამედიცინო ენაზე ფეკალურ-ორალური გზა ქვია. ესე იგი ბინძური ხელებით და უშუალო კონტაქტით. ძირითადად გავრცელების გზა ის არის. შეიძლება ხელი ჩამოართვა.
შემდეგ ადამიანს შეიძლება ხელი ჩამოართვა თუ დაუშვათ ტუალეტში იყო და არ დაიბანა ხელი იქიდან შეიძლება გადმოგეტოთ ან დაუშვათ მიირთვით ხილი რომელიც დაბინძურებულია ისე რომ თქვენ არ გარეცხეთ ან მოსნეული მიირთვით ან სალათი მიირთვით ან ნაყინი მიირთვით რომელიც თერმულ დამუშავებას არ ექვემდებარა მაგრამ ბატონო კოტე ხშირ შემთხვევაში ეს დაავადებები და ინფექციები მეტწილად ბავშვებს ემართებათ უფრო ვიდრე დიდებს აი აქ რაშია განსხვავება იმუნიტეტში ბავშვებს დაბალი იმუნიტეტი გააჩნიათ ადვილი მიმღებლობა აქვთ და შედარებით სუსტი დაცვითი რეაქციები განსაკუთრებით ვირუსული ინფექციების მიმართ ამიტომ ამ ვირუსულში და კიდევ ნაწლავურ ინფექციას შორის როგორ უნდა მივხვდე მშობელი ვიდრე ექიმთან ივალო ჩემს შესაძლოა ვირუსული და ბაქტერიული ინფექციები განსხვავდება ნუ რიგი საკითხებით მაგალითად ვირუსული ინფექციები მხოლოდ წვრილ ნაწლავს აზიანებს ბაქტერიული ინფექციები წვრილ და მსხვილ ნაწლავს აზიანებს ვირუსული ინფექციების დროს ძირითადად თავად ვერ მოხდება მაგრამ უფრო მძიმე მიმდინარეობა აქვს ბავშვებში აი დაუშვათ ნაწლავების მოქმედება არის 10-15 ჯერ დღეში ამასთანავე არის გულისრევა ღებინება მაღალი ტემპერატურა დაუშვათ 38-39 გრადუსი რომელიც დღეები რამოდენიმე დღე გრძელდება ეს ნაწლავების მოქმედება არის დაუშვათ მრავალჯერადი ცუდი სუნის მქონე მასების გამოყოფით რომელიც არის ყვითელი ფერის ან მწვანე ფერის და ასე შემდეგ სისხლის გარეშე სისხლის გარეშე ბავშვებზე ვსაუბრობთ და როგორ უნდა მოვარიდოთ ბავშვებს რთულია ალბათ რომ ყოველთვის ხელის ტაბანა ყოველ ძალიან ხშირად სულ რაღაცას კიდევენ ხელს როგორ უნდა მოვარიდოთ რამე რეკომენდაცია ისეთი არის ნუ ვერაფრით ვერ მოვარიდებთ ისე უნდა მოხდეს აღზრდა და საინტერესო კულტურის ჩამოყალიბება იმიტომ რომ ხლა კუჩი ვეზდებთ ბავშვს რომ 24 საათი ამიტომაც არის მაღალი თავს არ ვსდევმე კუჩში, ვცდილობ რომ მეტნაკლებად ჰიგიენა დავიცვათ, თუმცა მაინც ხდება ისე რომ 10-დან 7 მოზრდილი ადამიანი ზაფხულის განმავლობაში ავადდება კონკრეტული ინფექციით. ამ შემთხვევაში როგორ შეიძლება და მე სულ რამდენიმე ხნის წინ 2 კვირის წინ მაგალითად მეც თავად გადავიტანე ეს ინფექცია. იცით რაშია საქმე თქვენ შეიძლება ძალიან ჰიგიენურადაც იქცეოდეთ, მაგრამ უცად მიხვიდეთ კვებით ობიექტზე, მიირთვათ რაიმე პროდუქტი, რომელიც დამინძურებულია. ახლა ამის გარანტია სად არის? ანუ ბაზარში ვიყიდე ვაშლი, შევჭამე და შესაძლოა მე ამ ყოფილი და იმდენად აღარ გარეცხავთ, მაგრამ აი დაუშვათ ხაჭაპური მიირთვით, იმას ხო არ გარეცხავთ, ან რაღაც რომელიც დაბინძურებული იყო. ხშირ შემთხვევაში ნაწლავურ ინფექციას სახლში მკურნალობენ ხოლმე და ვებიები ამბობენ რომ სითხე დაალევინე, ნიორი გადააყლაპე და მორჩება. ეს ასეა თუ უნდა მიმართოთ. გიცით როგორ არის სუბუქ შემთხვევებში გაჩნია ასაკს ავადმყოფის ბავშვებში მოგეხსენებათ გაუწყლობის მაღალი ხარისხით მიმდინარეობს ეს დაავადება, რაც დიდ საშიშროებას უქმნის სიცოცხლეს. აქედან გამომდინარე ბავშვებში 2 წლამდე განსაკუთრებით რისკი დიდია და ამიტომ გარისხვად არღის. ახლა მოზრდილ ასაკში ძირითადად ბინაზე მკურნალობენ, თუ სუბუქი ის არის. უნდა გავითვალისწინოთ, რომ ძირითადი დაუშვათ ვირუსული დიარეების უმეტესობა 2-3 დღეში თვით ლიკვიდირებით თავდება და ამიტომ შეიძლება ანუ შესაძლოა მკურნალობის გარეშეც მოხდეს თვით ლიკვიდაცია. მაგრამ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აბა ანტივირუსულად მას არ მკურნალობენ, სიმპტომურად მკურნალობენ და მაგრამ როდესაც საქმე ეხება ბაქტერიული ინფექციებს, მაშინ საქმე უფრო რთულად არის. მდინარეში განაობისას ეს უფრო გაძლელებულია გადადების საშიშროება. გადადების საშიშროება ზღვიდან და მდინარიდან უფრო ნაკლებია, უფრო დახურული სივრციდან, დახურული ტბიდან, სადაც წყლის აუზიდან, სადაც მდინარეება არ ხდება, აი იქიდან არის მაღალი ალბათ. თვითონ ზღვა კი არ გვაავადებს, აი სიტუაცია ხალხთ მრავლობა, დაუშვათ მაღალი ტემპერატურა და აი ეს ბატონო კოტე, ხშირ შემთხვევაში ზაფხულში ჩვენ ერთ-იგივე დაავადების სახელწოდება გვესვის. ენტეროვირუსი, ეს ენტეროვირუსზე საუბარ თუ ეს კიდევ რაღაცა სხვა ინფექცია. არა, ეს არის იგივე ვირუსი, რომელიც არის როტავირუსი არის მაგალითად, რომელსაც ნაწლავის გრიპს უწოდებენ. არის ენტეროვირუსი, რომელსაც შედის ეკო და კოქსაკით ვირუსები. აი ასეთი სახელწოდებით, რომელიც ყველაფერი უკავშირდება ნაწლავის ვირუსულ ინფექციას და ნაწლავურ დიარეას. არის რამე რეკომენდაცია თავის დაცვაზე არ მაქვს საუბარი და პრევენციაზე. პირველი სიმპტომის გაჩენაში რა უნდა ქნას როგორც ზრდასრულმა, ასევე მშობელმა, რომლის ბავშვიც ალბათ უკვე დაავადებულია ინფექციით. ნუ ხა თუ ბავშვია როგორც თქვით, უფრო მეტი ყურადღება უნდა მიაქციოს და პედიატრს მაინც მიუყვანოს თვითონ დავის-თავზე არ უნდა იყოს ეს. ყოფილდე და კათედრამდე რო არ მივიდეთ, არსებობს რაიმე საშუალება, რომ იქვე დავიცვათ სახლში თავი. ნუ ხა რამდენად უკვე თქვით, რომ გაუწყლობით მიმდინარეობს იმ წუთში წყალი და ელექტროლიტები ან
რეგიდრონის ხსნარი, ან უბრალოდ მინერალური გაზგასული სითხე უნდა ასვა ადეკვატური რაოდენობით, იმ რაოდენობით, რასაც დაკარგავს დაახლოებით მაინც. რომ სანამ მიიყვანთ, ისეთი გაუწყლობის ხარისხი არ მიიღოთ, რომ ის სიცოცხლისთვის საშიში იყოს. ლიტრი ალბათ ხო დაახლოებით. რამდენი მასის ინდექსი. და საბოლოოდ რეკომენდაცია კიდევ ერთხელ რომ უთხრათ მაყურებელს, პირველი არის ჰიგიენური ნორმები, რომლის დაცვის შემთხვევაში მეტნაკლებად დაცულები ვართ ხო ინფექციისგან. დიახ, ჰიგიენური ნორმები დაცვა ადამიანის მიერ, ნუ ეს ზოგადი პროდუქტების მოხმარება, რომელიც უნდა იყოს ჰიგიენურად ასევე აბსოლუტურად გასუფთავებული და ნორმირებული, ეს მეორე და ძირითადად ეს არის რომ წარმოიდგინოთ ახლა რაღაცა განსაკუთრებული ქცევებიც არ არის საჭირო რომ ეს იყოს დაცული იყოს. როგორც გვემზადეთ გარკვეული წილი პროცენტის მაინც არსებობს რომ დაუშვათ, კარგადაც მოიქცე და მაინც შეგვდეს, მაგრამ ეს პროცენტი კიდევ მკვეთრად შემცირდება თუ ზოგადად ესე იგი ჰიგიენური განათლების დონე მოიმატებს. თუმცა ინფორმირებული როდესაც ვართ, უფრო მარტივად გადავიტანთ ყველა დაავადებას. დიდი მადლობა მობრძანებისთვის კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა გისურვებთ წარმატებებს, ჰიგიენის ნორმებს იცავს ნუცა ბაიაძე, როდესაც ის ორი კერძს ამზადებს. ამჯერადაც უნდა გავიდეთ დღის რეცეპტზე და ნახოთ რის გაკეთებას გვასწავლის ამჯერად ნუცა ბაიაძე. ბურგერის სოსისით გამოირჩევა თავისი განუმეორებელი ფაქტურითა და განსხვავებული დრესინგით. ის წვნიანი, არომატული და განსაკუთრებული გემოებით მდიდარი ბურგერია. მის მოსამზადებლად დაგჭირდებათ 120 ან 130 გრამი სოსისი, 80 გრამი ხახვი, პური ბურგერისთვის, 1 სუფრის კოვზი მდოგვი, მაიონეზისთვის, 1 ცალი ლიმონი, 1 სუფრის კოვზი მდოგვი, 250 მილილიტრი ზეთი, 25 მილილიტრი სოიოს соуსი, ნახევარი სუფრის კოვზი შაქარი, მარილი. პირველ რიგში მოვამზადოთ მაიონეზი. ამისათვის 1 კვერცხი, ლიმონის წვენი, დოგვი, შაქარი და ცოტაოდენი მარილი ერთად დავაბლენდეროთ. ამ პროცესში კი წვრილი ნაკადით დავამატოთ ზეთი. როდესაც მასა შესქელდება, არომატისთვის დავასხათ ცოტაოდენი სოიოს соуსი და დავიწყოთ გრილზე სოსისის შეწვა. აწყობამდე შეგვიძლია გრილზევე გავხოხოთ პური, რომელსაც აწყობისას უნდა წავუსვათ მაიონეზი. დოგვი, დავადოთ სოსისი. კვლავ გადავუსვათ მაიონეზი და ზემოდან დავაფაროთ მეორე პური. ბურგერი სოსისით მზად არის. გემრიელად მიირთვით. სადილს კარგი დესერტი უხდება. ამ შემთხვევაში ჰამბურგერის შემდეგ მე დღეს აუცილებლად შევჭამ გურჯაანის ნაყინს. მე მინდა შეგახსენოთ ყველა ჩემს მაყურებელს, რომ გურჯაანის ნაყინს 50 წლიანი ტრადიცია აქვს და აუცილებლად ისიც უნდა ხაზგასმით თქვა, რომ ნაყინი მხოლოდ ნატურალური კარაქით მზადდება. მოკლედ, ახლა მინდა გავაგრძელო ჩვენი იმედის დღის თემა ბიოლოგიურად სუფთა პროდუქტებზე და მინდა მივესალმო ჩვენს სტუმარს დიმიტრი კოსტაროს, რომელიც ბიოლოგიურად სუფთა ღვინის მწარმოებელია. წამომძანით ბატონო დიმიტრი სტუდიაში. და იგავაგრძელოთ საუბარი. დიმიტრის ველოდებით სტუდიაში და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თემა, რომელზეც ვაპირებთ საუბარს, ეს არის სასარგებლო ჯანსაღი პროდუქციის მიღება, მით უმეტეს იმ დაავადებების პირობებში, რომელთაც ესეთი გავრცელებულია ჩვენი საზოგადოება. მობრძანდით ბატონ დიმიტრი, დაიკავეთ კუცნილი ადგილი, ნიტრატებით მოყვანილი ხილი, უბრალოდ ბაზრის რეგულაცია არ ხდება და ჩვენ არ ვიცით რას ვყიდულობთ და რას ვჭამთ ჩვენ და რას ვაჭმევთ ჩვენ შვილებს. ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით და იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. რა ხდება ამ მიმართულებით? თქვენ ხართ ექსპერტი და რა მდგომარეობაა საქართველოში რომ გითხრათ? ნუ დიდი მადლობა. ისე იგი ბიოლოგიურად სუფთა პროდუქტი ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულება, რასაც ვითარდება მსოფლიოში. საქართველოში, ეხლა საქართველოში შემოდის ეს უკვე ტრადიციები, მაგრამ ძალიან ნელ-ნელა. და ჩვენ გვინდა ცოტა დავაჩქაროთ ეს გვაქვს ამის საშუალება რომ დავაჩქაროთ ეს პროცესი საქართველოში. იმიტომ რომ ყველა პირობები არის შექმნილი მსოფლიოში, არის იზრდება მოთხოვნა, მაგალითად დასავლეთ ევროპაში, ამერიკაში, იაპონიაში, ამ განვითარებულ ქვეყნებში ყოველდღე იზრდება მაგაზე მოთხოვნა და საქართველო არის ისეთი უნიკალური ადგილი დედამიწაზე, სადაც შეგვიძლია რეალურად მოიყვანოთ ეკოლოგიურად სუფთა ბიოპროდუქტი. ფერმერები ამბობენ, რომ მიწა იმდენად გამომშრალია, გამოფიტულია, რომ თუ მინერალური სასუქები არ შეიტანე, თუ არ შეიტანე სპეციალური დანამატები, არ მოდის ამ მიწაზე არაფერი. არსებობს ეგეთი ცნება, მაგრამ
ბუნებრივი სასუქებიც ხო არსებობს. რა თქმა უნდა და მაგაზეც კიდე არსებობს ისტორია, იმიტომ რომ მანამდე ყველაფერი იყო ბუნებრივი, ყველაფერი იყო, ნუ ეხლაც არის ნატურალური, მაგრამ ნუ თუ ქიმია, თუ პლასმასას აღჭამთ, ყველაფერი არის ნატურალური, მაგრამ რა არის შიგნით? სადაც 70-60 წლის მერე მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ვითარდებოდა ინდუსტრიის ქიმიური ქარხნები, მათ შორის მინერალური სასუქების ქარხნები და მე მაგ წაკითხული წიგნები, რომელიც მე ვგრძნობ, რომ არის დაწესილი ამ ქარხნებისთვის. იმიტომ რომ ყველაფერი არის ანუ თქვენს ყველაფერზე უარი მარტო მინერალური სასუქი. ეგრე არ არის. ეხლა თქვენ წინა სტუმრები ლაპარაკობდნენ. კომპანია იყო ერთგვარი, ხო, თქო, გასაგებული იყო ეს პროდუქცია. ეს არის ბიზნესი, ჩვეულებრივი ბიზნესი. სამწუხაროდ. სამწუხაროდ. ეხლა თქვენ წინა სტუმრები ლაპარაკობდნენ დაავადებებზე, მათ შორის ონკოლოგია, რომელიც ძალიან მომატებულია. კი. მანამდე არ იყო ამდენი დაავადებების რაოდენობა. ეხლა იზრდება ყოველ დღე და ან თქვენ შეგიძლიათ ესე პირდაპირ დააბრალოთ, რომ ბიოლოგიურად არასუფთა პროდუქტი იწვევს ძალიან ბევრი დაავადების პროვოცირებას, ხო? ეს უკვე არის დადგენილი. იმიტომ არის ეხლა ისეთი უკვე ტენდენცია, რომ სუფთა პროდუქტზე არსებობს ეხლა უბრალოდ ჩვენთან ძალიან შემოსავლიანია ევროპაში, ძალიან დიდი გამოცდილება, მაგალითად რუსეთის ფერმერებს ჩამოაქვთ, ფარდულებს საკეთებენ და ბაზრობები ეწყება და თქვა თუ ღირს პომიდორი 1 ევრო, ამათი მოყვანილი ღირს 4 ევრო და ყველა ყიდულობს. თუმცა არ მარტო ბაზარი, მაღაზიები არსებობს ბიოპროდუქტი, რომელიც ძალიან ძვირია სამწუხაროდ. 15% არის უკვე გადავიდა ევროპას, დასავლეთ ევროპა. 500 მილიონი ევროპაში ეს არის უკვე 75 მილიონი ადამიანი ჭამს და ეძებს სუფთა პროდუქტს, ბიოლოგიურად სუფთა პროდუქტი. ესეც მოდის ჩვენთან. ეხლა რასაც ეხება ვინოს და არა მარტო ვინოს, ეს არის კიდე დიდი ბიზნესი. ეხლა ჩვენ თუ ლაპარაკობთ სოფლის მეურნეობაზე და საერთოდ ჩვენ ეკონომიკაზე, ეს არის ერთ-ერთი გამოსავალი ჩვენი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ეს არის სწრაფი ფული. აქ არ ჭირდება დიდი ინვესტიციები. საერთოდ არ ჭირდება ეს რაღაც დასახო თქვა რომ შევატავოთ ინდუსტრიას. ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი პატარა მეურნეობები, ფერმერები. ესეც არის ჩვენი პრიმუშესტო, ანუ ჩვენ სწრაფად შეგვიძლია გადავიდეთ. ჩვენი სიმდიდრეა ამდენი ფერმერი და ამდენი ნატურალური მიწა. ალბათ ახლა გვიყურებენ ფერმერები და ამბობენ რომ იცით რა, უამრავი მავნე მწერია შემოსული, თუ არ შევწამლე, თუ არ დავამუშავე, იგივე ფაროსანას ამბავ, გადაღებული ამბავი, რომელიც ვერაფერ მოვიშორეთ. ვერ მომყავს პროდუქტი, ვერც ბიოლოგიურად სუფთა და ვერც სასუქებით ვეღარ მომყავს. ასეთ ადამიანებს ასუქებთ, აქვს შანსი ბიოლოგიურად სუფთა პროდუქციის მომყავს. კი, შანსი არსებობს და მე მინდა გითხრათ რომ კი რა თქმა უნდა ახლა ჩვენ 30 წელი როგორც დაიშალა ეს სისტემა და ფერმერი დარჩა ერთ-ერთზე ბუნებასთან და ანუ ჩვენთან იყო 14 სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტი, ანუ იყო მეცნიერება. ეხლა ჩვენ დავკარგეთ ეს ყველაფერი. ამიტომ არ არის ობიექტური შეფასება და ფერმერი უშვებს შეცდომებს. პრაქტიკულად გახდა გადამყიდველის მოქმედება. ვინ უნდა იყოს პასუხისგებელი სწორედ ამ ფერმერზე, იმ პროდუქტზე, რომელსაც ჩვენ მივირთმევთ, ყიდულობთ ყოველდღიურად, არის თუ არა მიუწყება, რომელიც მიკონტროლებს ევროპაში, განვითარებულ ქვეყნებში, იქ არის ფერმერები, ვისაც გვერდში ყავთ სპეციალისტები. ეხლა ჩვენთან რო შეთავაზებთ, ნუ ჯერ ერთი ჩვენი ძალიან ბევრი ყავს ფერმერები, სადღაც 200,000 აქტიური ფერმერი, რომელიც მუშაობს და აწარმოებს პროდუქტს. და ახლა წარმოიდგინეთ, რამდენი სპეციალისტი დაჭირდება ამ რაოდენობას. ნუ სისტემა უნდა იყოს ალბათ რაღაცა. აბსოლუტურად სწორედ რომ სისტემა უნდა იყოს და სისტემა ეს არ არის მარტო სოფლის მეურნეობის დარგის პრობლემა, ეს არის ზოგადი პრობლემა. აქ შედის როგორც ნუ ეკონომიკა, აქ არის ჯანდაცვა, აქ არის სახელმწიფოს მხარდაჭერა. ერთადერთი მე როდესაც მაინტერესებს ეს თემა არის ჩემთვის ძალიან ნაცნობი და ახლობელი, არის ესეთი არხი საფერავი ტივი, რომელსაც მე უყურებ ხოლმე და იქ ძალიან ბევრი პრაქტიკული რჩევებია ხოლმე, ხო? ამის გარდა კიდე არის სხვა საშუალება, სადაც შეუძლია ინფორმაცია მიიღოს მომხმარებელს. საქართველოში მე არ ვიცი სხვა საშუალება. ეს არის ნუ საფერავი ტივი, ეს არის უკვე მეოთხე წელი მუშაობს ეს არხი და 24 საათიანი ის არის მიწვრთნელი სოფლის მეურნეობაზე, სადაც მიდის პოპულარიზაცია ბიოლოგიური თემის. თუმცა მე მაინც გონია რომ სისტემა საჭირო იმისათვის რომ გაკონტროლებული იყოს მეტნაკლებად ყველა ფერმერი და ყველა ის ადამიანი ვინც პროდუქტს ჩვენთვის ამზადებს და ფერმერთა მომსახურების ცენტრები გადამზადები არის უამრავი პროექტი რომელიც ფერმერს ასწავლის გრანტს აძლევს ეხმარება უბრალოდ ელემენტარული ჩვენი შრომაა საჭირო იმისთვის რომ
ეს მსა ამბავი, რასაც გვაძლევს თქვა UNDP-ის პროექტებია ძალიან ბევრი, სადაც შეიძლება თქვა ფერმერმა მიიღოს განათლებაც, გადამზადდეს უცხოეთში სწავლის. ვერ ვიყენებთ ადგილზე რომ ჩამოდიან, შემდეგ ისე კარგად ვერ განავითარებენ ამას, როგორც თქვა ბუკლეტებზეა, როგორც ბროშურებზეა. იცი რატო? მარტივი ფული, ძალიან ცოტა ფულად იაფად შეიძლება იყიდოს ფერმერმა ჩითილი, რომელიც არის გენმოდიფიცირებული, რომელსაც ძალიან სწრაფად მოყავს მოსავალი, ძალიან ბევრს მოისხამს და მას ცხადია ურჩევნია რომ 1 საათში გააკეთოს ძალიან დიდი რაოდენობით ფული, ხო? პირობითად ვამბობ. ეგეთ მომენტი, მეორე მომენტი, ეს არის მეცნიერება, როგორ შეიძლება ერთ ბუკლეტში იყოს დაწერილი ყველაფერი, ან ახსნა განმარტებული იყოს ერთ ბუკლეტში. გვერდში უნდა ყავდეს სპეციალისტები, ენტომოლოგები, ამ წინააღმდეგ ჰერბოლოგები, ფიტოპათოლოგები, ჩვეულებრივი აგრონომი. ეს არის სისტემა, რასაც მუშაობს დასავლეთში. ეხლა ჩვენთან კი ბატონო, კი ძალიან ბევრი პროექტი განახორციელდა, ჩვენი მეგობრებია ის დონორები, მაგრამ ეს საკმარისი არ არის. საკმარისი არ არის, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება სისტემა, ობიექტური სისტემა, სადაც ფერმერი მიიღებს რჩევას. ეს არის შეიძლება იყოს სპეციალისტი, მაგრამ სპეციალისტი უნდა იყოს გაფორმებული კონტრაქტი და უნდა იყოს გვერდში. და ფერმერი უნდა იცოდეს, რომ ამაში უნდა გადაიხადოს ფული. და უნდა მიიღოს სამსახურში განათლებული კაცი, რომელიც მოიყვანს. ეს კაცი იქნება პასუხისმგებელი. გვაქვს ჩვენ ეს რესურსი საქართველოში გულისხმობ ადამიანურ რესურსს. ჯერჯერობით არის, იმიტომ რომ ჯერჯერობით არიან აგრონომები, უსაქმურები სამწუხაროდ და ჯერ კიდე გვაქვს ჩვენ შეგვიძლია კიდე დავიჭიროთ ეს მომენტი. სამოქალაქო პასუხისმგებელი საზოგადოება როცა გააცნობიერებს, რომ აი ამ დაავადების თავიდან შორების მიზნით აუცილებელია რომ ჯანსაღი პროდუქცია მივირთვათ და ფერმერები როდესაც ნახავენ რომ მათი თუნდაც ძვირადღირებული პროდუქციის რეალიზება ხდება შენი ჯანმრთელობის ფასად, მე უკვე დასაქმდებიან ეს აგრონომები და ყველა ის ადამიანები, ვისაც მოთხოვნა მე იქნება უკვე წინადადება. მოთხოვნას ჩვენ ვერ ვხედავთ. თქვენ ახეთ ახლა საზამთრო ჯერ ადრე არის გახსებული ნიტრატებით არის. არავინ არ ამოწმებს რა არის შიგნით. ჩვენ არ ამოწმებთ. ყოველ წელს სიუჟეტი კეთება მაგაზე და ნორმაზე ძალიან ბევრს აღემატება დიდი კაცი შეიძლება გადამუშაოს, მაგრამ პატარა ბავშვი მოიწამლება აუცილებლად რაზეც ვილაპარაკეთ ჩვენ წინა ნაწილში. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. იმედს ვიტოვებ რომ ეს სისტემა ადრე თუ გვიან აეწყობა და ჩვენ ვიქნებით მშვიდად შევჭამთ ბიოლოგიურად სუფთა პროდუქტზე დავლევთ ღვინოს. კიდევ ერთხელ მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენმა სტუმარმა ბატონმა დიმიტრიმ ახსენა კიბო, რომელიც არის მომრავლებული და სწორედ კიბოსთან დაკავშირებით ვაგრძელებთ საუბარს. მისი განკურნების სფეროში უახლეს და ძალიან ეფექტიანი მეთოდი არის დანერგილი. მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე შედეგიანი გახლავთ რადიოთერაპია. ანადოლუს სამედიცინო ცენტრი ერთ-ერთია, რომელიც ამ მეთოდს იყენებს. ცენტრი 2005 წელს სტამბოლში დაარსდა. რამდენიმე წლის წინ კი სამედიცინო ცენტრის წამყვანი სპეციალისტები უკვე თბილისში იყვნენ ჩამოსულები და ევრაზიის უროონკოლოგიის კონგრესს დაესწრნენ. მოდი ერთად ნახოთ რეპორტაჟი, სადაც დეტალებით გავიგებთ სწორედ ამ მეთოდზე. რადიოთერაპია კიბოს დიაგნოსტიკისა და მკურნალობის სფეროში ახალი ულტრათანამედროვე მეთოდია. სწორედ ამ მეთოდს იყენებს ანადოლუს სამედიცინო ცენტრი ონკოლოგიურ დაავადებებთან საბრძოლველად. კლინიკა 2005 წელს თურქეთში დაარსდა. სამედიცინო დაწესებულება ჯონს ჰოპკინსის ცნობილ ამერიკულ სამედიცინო ცენტრთან თანამშრომლობს. კლინიკაში ამბობენ, რომ ამერიკელი ექიმები თურქ კოლეგებს საკუთარ გამოცდილებას მუდმივად უზიარებენ. რადიოთერაპიული მკურნალობის მეთოდის არსი იმაშია, რომ მიმართულია პირდაპირ კიბოს უჯრედებისადმი და მათზე ახდენს გავლენას. ასეთი მეთოდით ჯამთელი უჯრედები არ ზიანდება. ხდება მხოლოდ კიბოს უჯრედების ზრდის შეჩერება. ზუსტად ეს განასხვავებს მკურნალობის ძველსა და ახალ მეთოდებს. ცენტრში ბიოპსიის განსაკუთრებულ მეთოდს ვიყენებთ. ტრადიციული ბიოპსიის დროს, როცა სიმსივნე ფილტვზეა, არ არის იმის ფუფუნება, რომ ქსოვილის დიდი მონაკვეთი ამოეკვეთოს. შეიძლება დაიწყოს სისხლდენა. მხოლოდ პატარა ქსოვილის ამოკვეთა უწევთ და ხანდახან ეს მონაკვეთი საკმარისი არ არის ბიოპსიისთვის და ყველაფრის თავიდან გაკეთებაა საჭირო. ამ საკითხების გათვალისწინებით ჩვენ ბიოპსიის სრულიად განსხვავებულ მეთოდს ვიყენებთ. მხოლოდ სისხლის აღებაა საჭირო. ულტრათანამედროვე ტექნიკის დახმარებით შეგვიძლია ავიღოთ გამოსაკვლევად მხოლოდ ერთი სიმსივნური უჯრედი მილიონობით ჯამრთელ უჯრედს შორის. როცა ძვლის კიბოსთან გვაქვს საქმე, ბიოპსია ძალიან მტკივნეულია. ან როცა მუცლის ღრუშია, საჭირო ხდება ოპერაცია. ყველაფერი ამის გათვალისწინებით ბიოპსიის ჩვენეული მეთოდი ძალიან განსხვავებული და მოსახერხებელია პაციენტებისთვის.
რადიოქირურგიას უამრავი უპირატესობა აქვს სხვა მეთოდებთან შედარებით. ყველაზე მთავარი ისაა, რომ ძალიან ეფექტურია. დაახლოებით 90%-ით ვაკონტროლებთ სიმსივნურ უჯრედებს. კურნალობის დროც ძალიან მცირეა, რამდენიმე ეტაპად ხდება და საშუალოდ განკურნებას 1-დან 5 კურსამდე სჭირდება. ყველაზე მთავარი კი ის არის, რომ მკურნალობის ამ მეთოდს ძალიან ცოტა უკუჩვენება შევაჯამებთ, გამოდის, რომ ჩვენ უკურნალობთ მოკლე დროში და უკუჩვენების გარეშე, თანაც სხვა მეთოდებთან შედარებით გაცილებით შედეგიანად. სამედიცინო დაწესებულება OECD-ის საერთაშორისო სერტიფიკატს ფლობს. მსგავსი აკრედიტაციით ანადოლუ ერთადერთია არა მარტო თურქეთში, არამედ მთელს რეგიონში. სამედიცინო ცენტრს უამრავი პაციენტი მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან მიმართავს. როგორც თურქული კლინიკის წარმომადგენლები ამბობენ, მათი მიზანი პაციენტებისთვის სრული კომფორტის შექმნა და მათ ჯანმრთელობაზე ზრუნვაა. კლინიკის ყველა პაციენტს საკუთარი თარჯიმანი ჰყავს, რაც პერსონალის თქმით აადვილებს ურთიერთობას ექიმსა და პაციენტს შორის. Bună ziua, bine ați venit! Здравейте, добре дошли! مرحبا, أهلا وسهلا بكم! Hello, welcome! ჩვენ ვართ პირველი საავადმყოფო თურქეთში, რომელიც კიბერდანის პრინციპს იყენებს. უნდა აღვნიშნო, რომ ვიყენებთ კიბერდანის უახლეს ულტრათანამედროვე ვერსიას, რომელსაც M6 ჰქვია. ამ ყველაფრის ხარჯზე პაციენტებისთვის მკურნალობის პერიოდი ძალიან მცირდება, დაახლოებით 40-50%-ით. ძალიან ვამაყობ იმ გუნდით, რომელშიც ვმუშაობ, დაახლოებით 8 წელია ვთანამშრომლობ. საკმაო გამოცდილება გვაქვს რადიოონკოლოგიაში, თუმცა მთავარი ეს არ არის. ჩვენ ერთმანეთთან სწორი და ნაყოფიერი თანამშრომლობა გვაქვს. ეს ძალიან დიდი ფუფუნებაა, რადგან არ გვეხარჯება დრო იმაში, რომ ერთმანეთის კარგად გვესმოდეს და მთელი ჩვენი ენერგია მხოლოდ პაციენტებისკენაა მიმართული. პაციენტი, რომელიც ჩვენთან მოდის, გრძნობს, რომ ნამდვილად საიმედო ხელშია. კი, მიდი. გემშვიდობებით შენ. მომავალ შეხვედრამდე 2 საათზე იწყება ქრონიკა, ნახვამდის. ჩვენ ყველამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.